ქვეყანას ახალი უშიშროების საბჭოს მდივანი ჰყავს. Ზუსტად 1 საათის წინ ის ქვეყნის პრეზიდენტმა წარგვიდგინა სააკაშვილის მთავრობის დროინდელი რეინტეგრაციის მინისტრის მოადგილე დავით რაქვიაშვილი. რაქვიაშვილს აქვს როგორც ამერიკის შეერთებულ შტატებთან, ისე რუსულ მხარესთან ურთიერთობის გამოცდილება. განაცხადა გიორგი მარგოლაშვილმა. თქვენ უყურებთ ინგა გრიგოლიას ღირს ამბებს 4-ზე. კიდევ ერთხელ მოგესალმებით უშიშროების საბჭოს მდივნის კანდიდატურასთან დაკავშირებით. ასევე არანაკლებ საინტერესო იყო გიორგი მარგოლაშვილის ერთი კომენტარი. რაქვიაშვილი არის ჩემი თაობის ერთ-ერთი ყველაზე გამოჩენილი ალპინისტი. ვისაც მთაში უვლია, მან კარგად იცის, რომ ბატონ დავითისთვის ეს სერიოზული პიროვნული მაჩვენებელია. ახლა კი სხვა პოლიტიკური თემები. აკმამედ იმამკულიევის მოგებული მარნეული და სანდრა რულოვსის წაგებული სამეგრელო განმეორებითი კენჭისხრისას. სანდრა რულოვსი არჩევნების მეორე ტურს გამოეთიშა. სავარაუდოდ ის უარს იტყვის პარლამენტში სიით შესვლაზეც. ჩვენი ინფორმაციით უარის თქმას აპირებს აჭარის უმაღლეს საბჭოში შესვლაზე ლევან ვარშალომიძეც, აჭარის მთავრობის ყოფილი მეთაური. ქვეყნის ყოფილი პირველი ლედი ოცნებას არჩევნების გაყალბებაში ადანაშაულებს, ნაციონალური მოძრაობის ლიდერებს კი სანდრას ეს გადაწყვეტილება დიდად არ მოეწონათ. წაგებული სამეგრელო და მოგებული მარნეული, როგორც თქვით, გამეორებით კენჭისხრაში. საინტერესო იყო ის, რომ კიდევ ერთი განცხადება, რომელიც მოვისმინე ჩვენ სახელისუფლებო პარტიისგან, ეს უკავშირდებოდა სანდრას არჩევნებში წაგებას. ისინი ამბობენ, რომ მაგალითად 2 საათზე დღის ამბებში მან კობახიძემ თქვა, რომ სანდრა რულოვსის ეს გადაწყვეტილება იყო პირდაპირ დაკავშირებული სავარაუდოდ მისი აზრით მიხეილ სააკაშვილის პოზიციასთან. რულოვსმა ოდიში ნიუსთან ექსკლუზიურ ინტერვიუში განაცხადა, რომ უსამართლო არჩევნების ფონზე მეორე ტურში მონაწილეობა მისთვის შეურაცხმყოფელია. ყველა მიცის, რომ მე გავედი პირველ ტურში და ამიტომ მე ვთვლი, რომ შეურაცხყოფა არის მეორე ტურში შემოსვლა. მე ვთვლი, რომ არ უნდა შევიდე მეორე ტურში. მე მოვედი რამდენიმე ოჯახში, ზუგდიდის რაიონის სოფელში, რომ მადლობა მეთქვა ხალხის დობისთვის, ჩემი მოპოვებული გამარჯვებისათვის, რომელიც სამწუხაროდ მომპარეს. სანდრა რულოვსის ამ გადაწყვეტილებას საკმაოდ მძიმე შეფასებები მოჰყვა. სანდრა რულოვსის გადაწყვეტილება, ვფიქრობ, მეორე ტურის წინ არის სამწუხარო და გარკვეულწილად დამაზიანებელი, განაცხადა სერგო რატიანმა. საგანგებო სტატუსით გამოეხმაურა მიხეილ სააკაშვილის სანდრა რულოვსის გადაწყვეტილება. შინაარსი დაახლოებით ასეთი იყო: ოდნავ მაინც უნდა იცნობდე სანდრას, რომ მისი გადაწყვეტილება მეუღლის მითითებებს დაუკავშირო. მოკლედ, ნაციონალურ მოძრაობაში ურთიერთგარჩევები ღიად დაიწყო. სანდრა რულოვსმა კიდევ ერთი ფეისბუქ სტატუსით უპასუხა გუშინ საკუთარ თანაპარტიერებს. არაერთგვაროვანი რეაქცია და არაჯანსაღი სპეკულაციები მოყვა ჩემს დღევანდელ განცხადებას იმასთან დაკავშირებით, რომ არ ვაპირებ არჩევნების მეორე ტურში ივანიშვილის მიერ ჩემს წინააღმდეგ დაგეგმილ ფარში მონაწილეობას. პარტიისთვის ჩემი ამ გადაწყვეტილების შესახებ ჯერ კიდევ 11 ოქტომბრიდან იყო ცნობილი, როცა ეს გადაწყვეტილება გავაცანი ნაციონალური მოძრაობის პოლიტსაბჭოს დეპუტატობის მაჟორიტარი კანდიდატების თანდასწრებით. ნებისმიერი მინიშნება იმაზე, რომ ეს არ იყო ჩემი პირადი გადაწყვეტილება, ღრმად შეურაცხმყოფელია ჩემთვის, როგორც პოლიტიკოსისთვის და რაც მთავარია, როგორც ქალისთვის. ასეთი აზროვნება და ქალი პოლიტიკოსის მიმართ ასეთი დამოკიდებულება შეუსაბამოა ერთიანი ნაციონალური მოძრაობის ღირებულებებთან. მე მგონი ნათელია, რომ ჩემს მეუღლეს არ სჭირდება ჩემი მეშვეობით თავისი პოზიციის გახმოვანება. ჩვენი ბრძოლის მიზანი არაფორმალური მმართველის, რუსი ოლიგარქის დამარცხება და ეს აუცილებლად მოხდება იმაზე მალე, ვიდრე ბევრს გონია. შევა თუ არა სანდრა პარლამენტში, ამას ღიად არ ამბობს. სავარაუდოდ, როგორც უკვე ვთქვით, იგი არ შევა. განმეორებითი არჩევნების სამეგრელოში ოცნების მარნეულში კი ნაციონალური მოძრაობის უპირატესობით დასრულდა. რითი ხსნიან პოლიტიკოსები და არა მხოლოდ ისინი ქართული ოცნების მარცხს მარნეულში, რეგიონში, რომელშიც ხელისუფლება ყველა არჩევნებში ყოველთვის გამარჯვებული გამოდიოდა. ამხელა და ასეთი დაუსრულებელი არჩევნები დიდი ხანია ქვეყანას არ ახსოვს. საბოლოო ვერდიქტი იქნება 30 ოქტომბერს, თუმცა ცესკომ უკვე პროპორციული არჩევნების საბოლოო მონაცემები დადო. პირველი ადგილი ოცნებას, მეორე ნაციონალებს, მესამე პატრიოტებს, დანარჩენები კი ყველანი სახლში. წარმოგიდგენ ჩვენ სტუმრებს: ნიკოლოზ მჟავანაძე, ლევან ხაბეიშვილი, გიორგი ახვლედიანი, ირმა ჩკადუა და კიდევ ერთი საინტერესო ამბავი უკვე შიდა პოლიტიკურ ამბებთან დაკავშირებით. ეს ეხება თავისუფალი დემოკრატების ყოფილი წევრების
საგანგებო განცხადებას, რომელსაც ისინი სავარაუდოდ ხვალ გააკეთებენ ამის შესახებ ინფორმაციას. ინფო-ცხრა ავრცელებს ინფო-ცხრის ინფორმაციით გიორგი ცაგარეიშვილი, დავით ონოფრიშვილი და ზურაბ აბაშიძე განცხადებას თბილისში მდებარე პარლამენტის შენობაში გააკეთებენ. ისინი ჯერ კიდევ არიან დეპუტატები, ვიდრე ახალი პარლამენტი შეიკრიბება. რაც შეეხება თემას, როგორც ინფო-ცხრის აღნიშნულმა პირებმა განუცხადეს, საკითხი მათ პოლიტიკურ საქმიანობას და მომავალს ეხება. როგორც ჩანს, სხვებისგან განსხვავებით წასული თავისუფალი დემოკრატების სახლში დაჯდომას. არაპირებენ მადლობა ყველას, რომ იღებთ გადაცემაში მონაწილეობას. მინდა პირველი შეკითხვა დავსვა ასეთი. რეალურად, აი მას მერე რაც გადაიარა ამ პოლიტიკურმა ემოციებმა, პროცენტების თვლამ დაიდო საბოლოო სურათი და უკვე საბოლოო არის, რომ პარლამენტში შედის მხოლოდ სამი ძალა. როგორი არის თქვენი შეფასებები? რა მოხდა ქართულ პოლიტიკაში? მოდი თქვენ ნებართვით მე გიორგი ახვლედიანს დავუსვავ პირველ შეკითხვას, იმიტომ რომ ნინო ბურჯანაძის გუნდი იყო ერთადერთი, ვინც ღიად არ აღიარებდა ამ შედეგებს და ვინც ამბობდა და კატეგორიულად მოითხოვდა, რომ გახსნილიყო საარჩევნო უბნები. გიორგი, რა სიტყვით უკვე დღეს? გამარჯობა, ინგა. გამარჯობა, მოგესალმებით. სტუმრებს მიესალმები, მაყურებლებს. რეალურად რომ ვთქვათ, არაფერი არ შეცვლა სამწუხაროდ ჩვენი ქვეყნისთვის და ჩვენი მოსახლეობისათვის და ჩვენი პოლიტიკური რეალობის მომავლისათვის. და ეხ არცერთი უბანი ხელისუფლებამ არ გახსნა, არცერთი უბნის გადათვლის პრეცედენტი არ იქნა დაშვებული და ამან კიდევ ერთხელ უკვე მე მგონი საბოლოო თუ ვინმეს რამე პატარა ეჭვი ეპარებოდა იმაში, რომ ხომ არ აზვიადებს ან დემოკრატიული მოძრაობა ან სხვა პოლიტიკური ძალები, რომლებიც ძალიან სერიოზულ ფალსიფიცირებაზე და გაყალბებაზე საუბრობენ, ამე ცოტა გადაჭარბებას და ჰიპერბოლიზაციას ხო არა აქვს საქმე? ისინიც კი დარწმუნდნენ უკვე, რომ აი თუნდაც იმიტომ, რომ ერთი უბნის გახსნაც კი შეუძლებელი რამ გახდა ხელისუფლებისათვის, ყველაფერი გააკეთა, როგორც საქალაქო სასამართლოს დონეზე ხელისუფლებამ, ისე სააპელაციო სასამართლოს დონეზე, რომ ყველანაირი გადაწყვეტილება იქნა მიღებული, დავსაჯოთის უბნის თავმჯდომარეები, დავსაჯოთი მდივნები, დისციპლინარული წესი და ასე შემდეგ, მაგრამ არ გავხსნათ არცერთი უბანი. აი ეს არის ის რეალობა, რომელსაც საბოლოოდ დაადასტურა, რომ ცესკომ უკვე დადოპროპორციული შედეგები. მოდით, აი ძალიან ისე ჩვენ არ მოვაწერეთ ხელი შემაჯამებელ ოქს, სწორედ იმიტომ, რომ ერთმნიშვნელოვნად საზოგადოებამ უნდა დაინახოს, რომ დღევანდელი ხელისუფლება ხელისუფლებაში არის არა საზოგადოების მიერ ბოძებული და მიცემული ხმებით, არამედ მიტაცებული და სხვა პარტიებისათვის მოპარული ხმებით და ნაციონალურ მოძრაობასთან გარიგებული ხმებით. ანუ ოცნება მიიტაცა სხვების ხმები. რა თქმა უნდა, მთავარი ფალსიფიკატორი და მთავარი მანიპულატორი ნაციონალურთან მოძრაობასთან, ასე ვთქვათ, გარიგებაში შესული ქართული ოცნება სწორედ სხვა პოლიტიკური პარტიების ბიულეტინებით მანიპულირებდა. მე მაქვს ეჭვი, რომ ასეთივე მდგომარეობაში აღმოჩნდნენ ლეიბორისტები, მაქვს ეჭვი, რომ შეიძლება თავისუფალი დემოკრატებიც. ყოველ შემთხვევაში ფაქტია, რომ ერთი უბნის გახსნა და წარმოჩენა რეალობის ყველანაირად გაარკვევდა სიტუაციას. არის თუ არა ხელისუფლება ნამდვილად მართალი, თუ ჩვენ ვცდები, თუ პირიქით, მაგრამ უნალო არ გაიხსნა უნები, ამან დაადასტურა. მიდი ხარ სახში, ვარდები დეპრესიაში და დავშვათ რაღაცა პერიოდი გჭირდებათ გამოსაფხიზლებლად. არ მიდი ხარ სახში, იწყებთ შეტევას, თუ ზიხართ ოფისში და ელოდებით შემდეგ არჩევნებს უკვე ადგილობრივზე. მე მგონი მეორე დღიდანვე, არჩევნების მეორე დღიდან, უბრალოდ პირველსავე დღის საღამოდანვე დემოკრატიულმა მოძრაობამ, მისმა ლიდერმა, თითოეულმა ჩვენგანმა, ვინც ამ პარტიის სახეები ვართ, დავამტკიცეთ და დავანახეთ საზოგადოებას, რომ ჩვენ არც უსამართლო მართლობასთან შეგუებას ვაპირებთ, ბოლომდე ბრძოლას ვაპირებთ, ჩვენი თითოეული ხმისათვის ბრძოლას ვაპირებთ და რა თქმა უნდა ბრძოლას ვაპირებთ ზოგადად პოლიტიკურ რეალობაში, ზოგადად პოლიტიკურ ასპარეზზე, მით უმეტეს იმ ფლანგზე, რომ და იმ რეალობის დროს, რომ პრაქტიკულად ქართულ საპარლამენტო სივრცეში ერთმეორეს მიყოლებით პარტიები ქუდებს იხურავენ და სახში თუ არ ვიცი ხა შეიძლება შემდეგ წარმოვიდიან, მაგრამ ძალიან სერიოზული ბრძოლის წინაპირობები იქნება და ჩვენ ამ ბრძოლას გავაგრძელებთ, რა თქმა უნდა, გამარჯვებამდე. მიუხედავად იმისა, რომ ხელისუფლებამ დღეს ნაციონალებთან ერთად გარიგებული არჩევნების პირობებში პრაქტიკულად წაართვა არჩევანი საზოგადოებას, მინდა გითხრათ, რომ ეს ძალიან ბევრჯერ ხელისუფლება ზმრად ამოზდინდება და ძალიან ბევრჯერ ამის გამო გადაიხდის ძალიან მტკივნეულ და ძვირ პოლიტიკურ საფასურზე. დიდი მადლობა. რას ფიქრობს ირმა? გადავალ ირმასთან ისევ დაგიბრუნდები ცოტა ხანში, მანამდე კი ვიდრე დავსვავ შეკითხვას. დღეს რეზონანსმა გამოაქვეყნა სავარაუდო ინფორმაცია
informația, uprostorit, matchel tarsebuli informația romelit, parlamentis, speakeratis, da comitetis, tam zdomare, bisavarau de configurația șehe, boda da ce ma, ertet ma, tcharom, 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 Nu am asta în am nicișem tăuși arzăvii că tău de pe ida pe deterși, magram chelii suple bizgan armiguri am asta dastore. Irma, iziare tuara oponente biz chelii suple biz oponente biz am mosazre baz rom cartul ma otzne ba mita tachme biz chme biz chme biz. Rogorce ha Georgi a xodian ma bzana da isini movidnen satavesi cuau gacal be buriacă. Mogi salme bit, mi vesalme bit, ele mai mult. Meu picrob, rohimilis mom grelia, ganz hadeba imis taubazerum, heli suplebam, mit, atas cu sihmebi, pirikit. Zalien samt uharuaru, heli suplebam, vermua, herha, daetsua, hmebi, halhis hmebi, da pirikit, es hmebi, mua, herha, național muzraubam, da titkos, da miro, israt miro. Absolut rat șorsuari, musa zrebi scandat, harz mune bulivar, samu kalako sa zuga doiba, și kamuk it haruchat ardez, mati umravle soba, it cu simas. Întrucât imasrom național muzrăbăs armiuri am deliștma. Gardam însă, truc evin mesajul e pare bai mașirom. Cartul ma otzne bam ca alba. Acfe minde aut cuaro cartul otzne visadocat. Adnam dula doergam odgebi. Magram obiectul obam moitxos. Avgniș notis care moi barom. Truc în cartul otzne bam ca alba bda. Arceunebs mașin arisi seti ubne bisadat. Ormuzdat schrada otxmuzdat schramet imiat hedih maq mirebuli. Adcuat ertert Ramodenime cartulii ați nebis. Ugurcați muhacher chebdenimas rom 80% îmi mai mat ebinete coșpăși gadaela xat barieri de arcopili cu am deni meoret ori. Isrom am cât aneși am deni meoret ori chat arda. Es nișnăs rom să cartul scheli supleba mare ce ule brivat chat ar cea bara ist est i democrati uli gamut sovebi da izghire bule bebi rom lebzet. Zalian xșidat miguiti tebdenin xome da miguiti tebs dres xida arial și arse boli zalian beuri politicul zal mi-am goni რომ ყველა საერთაშორისო ორგანიზაციამ თქვა რომ არჩევნები იყო ორგანიზებულად ჩატარებული. Ხოჩი სანდრა რულოვსი თავის ერთ-ერთ განცხადებაში იმასაც ამბობდა რომ ის გაკვირვებული იყო საერთაშორისო ორგანიზაციების ამ შეფასებით. Ანუ ნინო ბურჯანაძის გუნდი არ არის ერთადერთი ვინც ფიქრობს რომ მათ არჩევნები გაუხალბეს ასეთი. Უნდა მაშინ ერთი კითხვაზე, ერთი პასუხი ხო შეიძლება იქნეს გაცემული. Რატომ ვერ მოხერხდა ამ სტიგმის დაძლევა და ერთი საარჩევნო უბნის რომელსაც მიუთითებდა ოპოზიცია ძალიან მაღალი ეჭვების წინაპირობებით გაგვეხსნა ყველას დაენახა მთელ საზოგადოებას ქართულ ოცნებას დემოკრატიულ მოძრაობას დიდით ამორჩეველს რომ ქართული ოცნება არის მართალი ჩვენ ხო ვთქვით რომ თუ გაიხსნება ერთი უბანი მაინც რომელზეც გვაქვს ძალიან სერიოზული ეჭვი და აღმოჩნდება რომ ჩვენ ვწდებით ჩვენ მიულოცავთ ქართულ ოცნებას სამართლიან გამარჯვებას მაგრამ ქართულ ოცნებამ ყველა ფერი გააკეთა ოპოზიციას არ გაჩენოდა ეს მოსაზრება უნდა წასულიყო თუ არა ამაზე ხელისუფლება და გადმოვალ უკვე ლევანთან და გაიხსნებოდა წერტილი ყველანაირი თქვის ნიშნის ბატონო ინგა ამასთან გადა აღშრებით გადაწყვეტლებას ღებულობს სასამართლო და ჩვენ ყველამ ვიცით რომ როგორც ვიცი ყველაზე მეტი საჩივრები ქონდა ქალბატონ ნინო ბურჯანაძის პარტიას დაწერილი და ქალბატონ ნინო ბურჯანაძე თუ არა ერთადერთი ერთ-ერთი საუკეთესო პოლიტიკოსი გახლავთ და მას არ შეეშლება სამართლებრივი ბრძოლის გაგრძელება რა თქმა უნდა სამართლებრივი ჩარჩოებით დარწმუნებული ვარ ქალბატონ ნინოს თუ სადმე ეჭვი შეეპარება ის ამ საკითხებთან დაკავშირებით ილაპარაკებს მაგრამ მე ღრმად ვარ დარწმუნებული იმაში რომ ქართულ ოცნებას არ გაუყალბებია. Მადლობა. Მოდით გადმოვინაცვლეთ სტუდიაში. გამოვრიცხავდით ამ ეჭვებს ერთი უბნის გახსნით და აღარ იქნება და ამაზე გადაწყვეტილება უნდა მიიღო სასამართლო. სამწუხაროდ ქართულ ოცნებამ რომ არ გამომზეურებულიყო, სხვა არაფერი აღარ დაგვაჩნდა. სასამართლო რატომ არ მიიღო ის გადაწყვეტილება? ოთო რაქიძე, რომელიც არის ნაციონალური მოძრაობის აქტივისტი, ერთ-ერთი ლიდერი, მანაც კი აღნიშნა და ვერ დამალა ის რომ არჩევნები ჩატარდა ორგანიზებულად და გაყალბებას. მადლობა.
Pirșit cali chai gubet, da, şe gubet. Imas, răz unda ertadamian sau cuganaş. Aia se numește ertadamian. Gîndar gaxna argagiste. Să cutare ce, chelit cu argamoi sau unde cels ertadgilas, co? Argaxne. Stori n-a xal de nicăi realubat. Gândat spetile ba mi-i vus să samartlom. Aia sări realubat. Am văzut chai gubet, cu alături pirșit cali, aia imas putava zoben, da, ar arvila paragot amazi da, şe gubet. Imas, ar ce nu-i chatar da, câte cel sindisi. Cui n-amas argagi. Es nici n-am spus imas rup, irși argag cu cali chai gubet buda. Dar în argiștit la parac. Să am de înscrieba o timp de ni la paracet, la parac cu chideva, magda, modi, nu-ți abart pe uita arcevanii suplebas hals, mașini nu da abget, nu-ți arcevat arut, mașini arcevnebi, arcevat arut, arcevnebi, dar am o denimi, arasam taure borg. Organizația, zic, îți poți vin surtru ichi. Ma doba, modi, me gat mo, așa ele, ne va da nici cam java na zesta. Ma doba, Giorgi Paris, concretul îi partie biz, ma chiar și democratul îi modrau biz, biulete nebi, da gada una tine, ma partie biz biulete nebi. Modi, me gat mo vin așa, studiul așa. Am zareti pacte, vii poți. Vii poți, dar tu nu vrei, vii. Au de a te haruța sau modi, tu arși nu a crit, vii poți. Ei cam smenia zăscui a gamuat saliste și a trus. Rogor și a trus, tu kishe mo cazuli ari cosami dai, cormos dai. Magaliti, mișcare, mat, eșiniat, simaclis, gamom zeu. Ima, modi, megad mogale, ha studiași, ceganzavi, kitre informația, justiții, ministrii, savara, udot, surile, bastandaka, ușirebit, rogor, cu gagit, harit, da, udot, surebele informații, mirebulia, ucatit, cozgadat, scotileba, rom, teiați, ulukia, șana, sveben, tamar, ciugoșvili, da, ciugoșvili, bebra, dupro, ucate, sad, gamoi, hurebat, ulukia, tanședare, vito, amișe, sahebi, interpres, news, iako, knebs, ghia, huhașulis, comentarii, gândiți vă rucos studia și îmi tauroba imi zădeba, sulile bebistuiș, așchalim tauroba, așchalim ministra cabinetii cesco mu codado, oficialuri și de gebira situit cu un Gheorghe, așchludian mat cu arom, otsneba mit, ața arceu nebide, cu ne xaunda guat xorus am gat albebuli arceu nebide, cu ni gundi irgemda, levana seve monat ilo bazda damert, xdei tamar arceu nebși, izi arept Gheorghe așchludian isam poziția asta, şem de gine cam javanat. Primul ce mă gesam nebide, mă gesam magul, mă gesam nebide, stomul, să ce eheba poziția sunt arceuni bicarabdar, atunci când am atosat cu un vizial world, a care este numit Agul Șerom, scoa politicul partidului, când am emis pupune bară comisii, se vor fi colodat, ci un sam suharot, cu alta tamcurul de țară, mădgul romlebit, factorul de entuziasm, mușaobne, da, incluie bizgamul scade bișen, factorul de moralize bamukta, ci un iasat cu atâta tamcurul de vizual, sați carcul, sați robis anu, imit om rom, arăți carcul manipulație bi, o amatuim, odi pe datul cu a televizie, vidan, unul ați rasat, zic că comitul șede, bigamul ați hades, vigațeți, scau de comisii, se vor vigațeți anu. Politicul partidului este majorist, nu Bulgeanadze, Sigiu, Tau, Subal, Democratic, Comisii, Sauri, Bihaudat, Sarčen, Ubnevze, Mat, asta e seriozul resursi, când ce am crut, sota, ricosta, tult gomare, obașii, Bihaudat, e hamaze, sotul smurce, bida, zan, muklet, ketkuit, e trames. Ce roți au avut rom, ramuht, arčenze, arčenze, muhte, ingaș, în degirame. Milion roase, iată, si adamieni, mi-i da arčenze. Este o opțiune statistică. Milion roasi, iată si adamieni. Milion roasi, iată si adamieni. Lucața, tu și ele barul, mața, doar, țalia. Ți-ai zis, au vrut. Ghismetit, cu radem, da, ești ți-am uitat ce a gecelit, da. Tu și ele barul, mața, doar. Milion roasi, iată si adamieni. Iko da fixire boli oficialura CSKT. Țalia, mața, doar, sau bari. Sama si iată si adamieni. Rogor mi vida, sam saci. Iserom, arcer, tu banzer, ridiar, da, da. Țalia, mața, doar. Ara, mega uciu de vii, magram, cu ei, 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 cu
Ai mausul. Ru apraubește, ca imasul turme milion. Au gazavat, da, vira sa apraubește. Milion, vasi. Ike matsalot sa ubar. Milion, khuta. Odesme sheile vat ke saubar matsalot romelimetri. Maximum milion. Kargi, smodit mausmino. Mara 300000 daceres. Galean kho, gasparabe saubarobise da matsalot. Kho chves garda ar dabani. Kargi. Leva khabeishe svatlev sitqvas leva. 300000 adamia. Galean kho, ikeba matsalot saubar. Tubaze rigi ar dafiksire. Gaviget, khavari ambavi is ariso opozitsiuni partiebi uko ertmanetan chkhuboben da ხელისუფლება უკვე შევიდა გამარჯვებული ლიდერი. გავიგეთ, გავიგეთ, გიორგი, გვაცადეთ, ლევანი საუბრობს. 1.800.000 ადამიანი მოვიდა არჩევნებზე. ასე გეგონოთ თქვენ. კი ბატონო. 1.800.000 ადამიანი მოვიდა ნამდვილად. ოფიციალურად გააპრავეთ CSKA-ზე. იქნება მათქმევინოთ. კი ბატონო. ვაი მე. 1.800.000 ადამიანი მოვიდა არჩევნებზე. 800.000 ადამიანმა ხმა მიცა ქართულოს ნებას. 1.000.000 ადამიანმა მიცა მის წინააღმდეგ ხმა. რის ხმა მინდა? ქართულმა ოცნებამ აიღო 48%, 52% წავიდა ქართული ოცნების წინააღმდეგ. ეხლა რა მოხდა, რა რეალობა მივიღეთ, ხო 48% რომ უფრო ცოტა, ვინემ 52, ესეც გასაგებია საზოგადოებისთვის, 1 მილიონი რომ უფრო მეტია, ვინემ 800000, ესეც გასაგებია. სამაგიეროდ იმ ბახინჯის სისტემით, რა ჩვენ გვაქვს ქვეყანაში გულისხმობ საარჩევნო სისტემას, მივიღეთ ის, რომ ხმების 48%-ის მიღების მიუხედავად და არჩევნებში ფაქტობრივი დამარცხების მიუხედავად, ქართულმა ოცნებამ მოიპოვა საკონსტიტუციო უმრავლესობა. ფაქტობრივად მოიპოვა, დაველოდოთ მეორე ტურს, მაგრამ დიდი ალბათობით 115-მდე მანდატი ბიძინა ივანიშვილს და ქართულ ოცნებას უდევს ჯიბეში. ანუ ყველაზე დიდი პრობლემა, ყველაზე დიდი გაყალბება, რაზეც შეიძლება რომ ვისაუბროთ, ინგა არის ის საარჩევნო სისტემა, რომელიც ჩვენ გვაქვს, რომელიც სისტემითაც ქართული ოცნება გვეუბნება, რომ მილიონზე მეტი ბევრად განაცოტათი, ბევრად მეტი არის 800000. აი ეს რეალობა მივიდა. როცა ვსაუბრობთ არჩევნების დაკალებაზე. ანუ კანონმა მოგცა, მისცა უფრო სწორედ ოცნებას იმის შესაძლებლობა, რომ დაეწერა ეს. ყველაზე მარტივ არითმეტიკას ვამბობ. მილიონი უფრო მეტია ვინემ 800000, მაგრამ ამ 800000-ით 80% მანდატების ჩაიდო ქართულმა ოცნებამ. რა თქმა უნდა, ეს არის არანორმალური. ძალიან მოკლედ ვიტყვი, რაც შეეხება გაყალბებებს. საარჩევნო უბნებით, ასე ვთქვათ, საარჩევნო უბნებიდან კი არ დაიწყო ინგა გაყალბება. გაყალბება დაიწყო მაშინ, როცა 160000 სოციოდაუცველი დაამატეს ბაზაში. გაყალბება დაიწყო მაშინ, როცა თვითმართველობებმა სოციალური დახმარების გაცემა, როგორც ერთჯერადი მედიკამენტების ოპერაციების, ფაქტობრივად უკანასკნელ კვარტალში გაიცა 80%, და ამის შესახებ ჩვენ დოკუმენტალურ მასალას დავდებთ უახლოეს, ასე ვთქვათ, პერიოდში. აი აქიდან დაიწყო არჩევნების გაყალბება, მათ შორის იმ მახინჯის სისტემით, რომელიც შეინარჩუნა ქართულმა ოცნებამ, და სხვათა შორის, მათ შორის რესპუბლიკელები, მათ შორის ალასანია, როცა 2012 წელს მოდიოდნენ ხელისუფლებაში, ამბობდნენ, რომ ეს იყო ბანკიერი და მახინჯის სისტემა, რომელიც შეიმუშავა ნაციონალურ მოძრაობამ, მიშა მაჭავარიანმა და ხათუნა გოგოლიშვილმა. დიახ, ამ პოლიტიკური პარტიის, ამ ლიდერების მიერ დანატოვარი ეს სისტემა მოირგო ქართულმა ოცნებამ და ბიძინა ივანიშვილმა, და დღეს გვიმტკიცებენ, რომ 52% უფრო ნაკლებია, ვინემ 48, და დღეს გვეუბნებიან, რომ მილიონი უფრო ცოტა, ვინემ 800000. მადლობა ლევან, რა სიტყვით, ნიკა, დამეჩაგრეთ რაღაცნაირად, მაგრამ არ დაიჩაგრავთ, იმედი მაქვს თავს. რა სიტყვით თქვენ, ანუ ის სქემა, რომლითაც ეხა ლევანი ამბობდა, რომ ხელისუფლება მოიგო არჩევნები, გიორგი ახვედიანი საუბრობდა იმაზე, რომ მიტაცეს ხმები, თქვენ როგორი შეფასება გაქვთ? უკვე აი გაიარა რაღაც პერიოდმა, დღეს არის 24 ოქტომბერი, ჩაიარა ამ 8 ოქტომბერს. ციტრარი უამრავი გარეთში და დამკვირვებელი ესრებოდა არჩევნებს და ყველა ერთხმად შეაფასეს ეს არჩევნები, ერთ-ერთი სამაგალითო, მიუხედავად იმისა, რომ გარკვეული დარღვევები იყო და პრობლემები იყო, მიუხედავად ამისა, ერთნიშნულად ეს არჩევნები ჩატარდა როგორც დემოკრატიული არჩევნები. ეხლა ნაგერ ამერიკაშიც მიდის არჩევნები და ჩვენ უამრავი მაგალითი გვაქვს ტრამპის მომხრეებზე და შტაბზე თავდასხმებისა, ზოგჯერ იარაღით ხდება თავდასხმები, ანუ ის რაც ხდებოდა მაგალითად იგივე ციტრამის ხოშე ბატონო გიორგი, ხა მე შევადაროთ, კი შევადაროთ, ერთი მაგის გაправება გაკეთე. ერთი წამით, ხა მე საერთოდ არ გეჩვენებოდი თქვენ და ხა ხო შეიძლება რომ ვილაპარაკო, არა შეიძლება. აი ესეთი ტონი, აი იცით რა, როდესაც საუბრობთ იგა, რომ აი რატო წააგო ოპოზიცია მარჩევნები. ოპოზიციამ თვითონ თავის თავში უნდა ეძებოს ის, რომ რატო მოხდა მის მიერ, ხა სანამ შედეგები დადგებოდა, ყველა იძახდა რომ მეორე ადგილზე არის გასული, ამადა მაჩვენებლით, ხა ბუნებრივია, შეუძლებელია რომ ყველა მეორე ადგილზე გასული იყოს. მე
Mere kide sarastros ar moxtara sakartvelos istoriashi ro khelisuflebas tsaego etnikurat ese tken ami daitsqet. Anu etnikurat etnikur mutsiresobebi dasakhlebul ese gi olkshi tsaego archevnebi. Tsa Manakobakhidzem dghis ambebshi orze tkva rom zustad dartsmnebulia ro meore turshi. Nu es ra moxteba magas tavi damaneb. Magram faktia ro ganmeorebit. Mere ik sadats moxta dargovebi igive jihashkarshi chvem khedavt rom pirovneba romelmats es gaaketa pasubizgebashi amitsemuli ჩატარდა განმეორებითი კეჭისხრა და მე ვფიქრობ რომ იცით რა არის აქ ეხლა ყველა უნდა ეძებოს თავის თავში რატო მოხდა ეს შედეგი რატო დაიდო მე ძალიან კარგად მესმის და მე სიმართლე რომ გითხრათ ძალიან გამიხარდებოდა რომ ნინო ბურჯანაძე ყოფილიყო პარლამენტში და ის ნამდვილად დააკლდება პარლამენტს და აქ უბრალოდ რაშია საქმე 1990 წელს 2012 წელსაც როდესაც ოპოზიცია შევიდა პარლამენტში მოხდა გაერთიანება ოპოზიციის დღეს ვიღაცებს გონიათ თავი ბისმარკი ჩერჩილი და რა ვიცი ძალიან დიდი პოლიტიკოსები, მაგრამ ვერ ხვდებიან რომ ეს ამბიციურობა და ეს ამპარტავნება მათ ღუპავთ. ეხლა ზუიად გამსახურდიაც შევიდოდა თავისუფლად პარლამენტში უმრავლესობით, სულ არ ჭირდებოდა მას გვალი მაგიდის გაკეთება და იქ შეყვანა სუბიექტების და იგივე ბიძინა ივანიშვილიც თავისუფლად შევიდოდა იგივე პარლამენტში არ ჭირდებოდა ვიღაც ნაფტალიდან ამოღება იმ ხალხის რომლებიც საერთოდ არ იყო პოლიტიკაში მე თუ მკითხავ დასაბრუნებელი. აი ამ ხალხს რომ მოენახარ არკვეული საერთო ენა და გაერთიანებულიყო ჩვენ ეს სურათი არ გვექნებოდა და შევიდოდა ეს ხალხი პარლამენტში მაგრამ კიდევ ერთხელ ვიმეორებ აი ეს ადამიანები აი მე ამსგავსებ დათვებს იძინებენ ესე იგი ესენი ზემაში რა ქვია არჩევნების პერიოდის ახლედიანი მაგალითად ახლედიანზე არ მაქვს მე პარტიებზე მაქვს საერთოდ საუბარი აქტიური აქტიობა აქტიობა რომელიც ყველა იძინებს აქტიობა არ არის მარტო ის რომ შეტელეთები გამომიხარ და პრეს კონფერენციას ატარებ და ბრიფინგს ატარებ აქტიობა სხვა რამეშიც გამოიხატება იცი აბა რას ნიშნავს რა იმიტომ რომ უამრავი საკარაოდაში ხვალში დაგაწადის ბატონო გიორგი აი ესეთი პოზიციებით რომ ხართ არავინის არ პოზიციებით გაცო საუბრობს როგორ დაყავდა არჩევნები და მეუბნები არ გაყავდებულა ამერიკული დონის არჩევნები ჩატარდა არა ეს ჩემი სიტყვა და მაგალითად კარგი ეხლა ამერიკის ერთმა დემოკრატიული ძალობა გაყავდა ჩემი სიტყვა არ არის ბატონო გიორგი იცით რა არის მოდი რა ეთიკური რაღაცა ნორმები დავიცვათ რა რომ აცადოთ ერთმანეთს მე მესმის რომ თქვენი დიდგომარეობა რა აგერ ეხა ბატონი ლევანი ეხა საუბრობდა საარჩევნო სისტემაზე 4 წლის განმავლობაში ვინე საუბრობდა მოდი და ბარემ ავდგები და წავალ და დაგიწყოთ ერთ-ერთი თქვენი ლაპარაკი ერთი სიტყვა რომ არ დაუძრავს მის ლიდერს იმაში პარლამენტში 4 წლის განმავლობაში ვისაუბრეთ ხარა 4 წლის განმავლობაში 4 წელია პოლიტიკაში არ ვარ სამიტია რაც პოლიტიკურ პარტიაში ვარ და ერთად შეიძლება ფიქრი გავაკეთე უნდა დაასრულოს რაზეც წავალ და გიორგისთან და ირფასთან გადავდივარ მე ფიქრობ რომ აქ არის ფესად იყავით ეს აქ არის პრობლემა კიდევ იმაში რომ სადაც იყავი ზუსტად ესე იგი ადამიანები ისეთ რაღაცებს იძახიან ურთიერთ საწინააღმდეგო რო გადახსენდა და მე იგივე არის მის ხმა მე იგივე აი ხალბატონ ნინო ბურჯანაძის პარტიიდან გავიგე უამრავი შემ ესე იგი ურთიერთ საწინააღმდეგო ხა გიორგი რაღაც ერთს ლაპარაკობს ხვაბი მეორეს ლაპარაკობენ ლაპარაკობენ რომ ჩვენი ადამიანები ვინც იყვნენ იქ დამკვირვებლები და ანუ საჩივრები უნდა დაეწერათ არ დაწერეს ეს საჩივრები ხა თუ საჩივარი არ დაწერა ჩემო კარგო თქვენმა დამკვირვებლებმა როგორ უნდა მოხდეს იქ საჩივრები არ დაწერა ასე გადათულა შეუძლებელია ესე ტონალობაში საუბარი ხო შეიძლება და პასუხი უნდა გავდეთ არ დაწერეს საჩივრებიოდ ეხა აბა რანაირად არ დაწერეს ჩვენი ლიდერი საუბარი არის მეტი საჩივრები ჩვენ დავწერეთ. არა, მეტი სასამართლო პროცესი ჩვენ დავწერეთ. ერთი წამი ეს სასამართლო ნაციონალური მოძრაობა გადასაუბრი რომელმაც განაცხადა არავითარი აზრი არა. ის ბრძოლა დიახ სასამართლო. არავითარი მნიშვნელობა არა. გიორგი, ბრძოლა სიმართლისათვის და სამართლიანობის მიზანი. მადლობა გიორგი, არავითარი. ერთი წამი ფაქტი ლაპარაკი ხო? ერთი უბანი არ გახსნეს, იმიტომ რომ გამომზეურდება და ყველანაირ დანაშაულია. მე ვეღარ დაარქმევდით ამას ამერიკული დონის და ამერიკეთა შედა ამერიკული არჩევნების შესაძლებელია ვეღარ დაარქმევდით ამას რომ ქართულ ოცნებას უნახევარი პროცენტი აკლდა და 50%-იანს გადალახავდა თურმე წარმოჩინდებოდა ყველაფერი ნახავდა საზოგადოებას ხმებს და ყველამერე დაჩუმდებოდა იმას და როგორი არჩევნები ჩანდა ვილად რო ხათ ეს არ არის ეთიკო ეხლა არავის არ აცხადებს არც ლევანი საწერო ეხლა ცნობილი ფილმი გამახსენდა საინფორმაციო ღრუსთან დაკავშირებით და ფრაზა და გავეცი პასუხი რა უკვე არა არა ხო ხო ცოტა განუხსნა მომინდა ანუ და კინაღა მიმართ ეხა საეთერში მე მახსოვს რა დაუხშეთ თქო მე მახსოვს რომ ქალბატონმა ნინო თქვა რომ მოისყიდეს ჩვენ პლაკატებს ერთი წამი თქო შეიძლება მართლა ხარ არის არანორმალურობა ეს მართლა ეხა იცით რა შეა საქმე ხო უნდა ვაცადოთ საუბარი არა მე შეიძლება თქვენ არ გეთანხმებათ მაგრამ გისმენ ერთხელ ხო არ ჩავჭრილობა თქვენთან საუბარში გავაგზელეთ გავაგზელეთ არჩევნების გაправა არა ქალბატონმა ნინო თქვა რომ უამრავი ადამიანი ჩვენი ესე იგი გვიღალატეს ძელებზე უნდა გავაკრათო მათი სურათებიო ეს ხო ცნობილი ნათქვამია თუ არა
არავინ არ შეიტანა საჩივარი და თუ არ მიმართეთ სასამართლოს და ქართული ოცნება არ წყვეტავს იმას რომ გაიხსნას თუ არა უბანი ამას წყვეტავს სასამართლო ესე არის სამართლებრივად და ისიც მაგეთაბი იცით რა შეა საქმე მე კიდე ერთხელ ვიმეორე არა ძანე დაასრულეთ არა გაგცეთ პასუხი ხა აბა ჩვენ აღგები წავალ და თქვენ დილაპარაკეთ მაშინ რა კარგი აბა ხა რა არის ვერ გავიგე ხა არა ნორმალურობა ეს ყველაფერი ხა კარგით არა დგეთ არა მე ახლა არ ვაპირებ ხა წასვლას იმიტომ რომ თქვენ ძირფას ეთერს ვიყენებ და მე ვფიქრობ რომ აქ არის პრობლემა ის რომ ამბობენ რომ აი სოციალური მუშაკებიო ხა ლევანი საუბრობდა რომ აი დაურიგესო იგი თანხებიო 300-400 ლარი ხო შეიძლება და ერთხელ ვიღაცა გამოსულიყო ყველა ხوار იყო ამ ხელისუფლების ხარდაჭერი რომ აი მე მომცეს ეს 300 ლარი წინა დღეთ იმიტომ რომ შალვანათელა ფიქრობს და ლევანი ხა შეიძლება მაინც ბაცადა გეხვეწები რა კი ბატონო შენი ლაპარაკი ჭორს არ გეუნები ანუ მე კიდე იყო საუბარი უამრავ დარღვევებზე ხა ეს იყო უპრეცედენტო არჩევნები, იმით რომ კიდე ერთხელ უამრავი დამკვირვებელი იყო. ეს ამერიკის ელჩი არ უთქვია მარტო რომ დემოკრატიულ ჩატარდა. ჩემთვის პირადად თამოსავალი წერტილი არის ის რომ ადამიანებმა უნდა მივიღონ ის შედეგი, რაც მივიღეთ. იგივე ხა ინგლისში, როდესაც მიიღო შედეგი ინგლისმა რომ ევროკავშირის წინააღმდეგ მისცა ხალხმა ხმა, ბრექსიტი, ცნობილი ბრექსიტი, იქ მოხდა ის რომ ის ადამიანებიც კი შეეგუენ იმას და პატივისცეს ამ ხალხის გადაწყვეტილებას, მაგრამ უფრო საზიანო იცით რა არის ეხლა რეკლამის დრო მოდის იმას ადამიანები რომლებიც ესე იგი წააგეს არჩევნები უფრო დიდი შეცდომა ჩაიძინეს მე თქვენს მოუწოდეს ხალხს რომ ხმა მიეცით ნაციონალებსო ეს იყო ყველაზე ამ სიტყვებს არავინ არ დაივიწყებს კი კიდევ დააკონკრეტეთ ბატონო არა როგორ ეხა ითქვა ოპოზიციური პარტიების ხრიდან იყო გაცხადებული რომ იქნა ვინ ეს მე არ ვიცი ბევრისგან მოვისმენ ვისგან იგივე ნინო ბურჯანაძის ხრიდან იყო ნათქვამი ნინო ბურჯანაძის ხრიდან მოვისმენ ნინო ბურჯანაძის ხრიდან იყო ნათქვამი პირდაპირ ის კი არ იყო ნათქვამი ხმამიეცით იმას რომ თქვენც იმათ კონსტიტუციო უმრავლესობაზე ერთი წამით ხო შეიძლება სულ მაინტერესებდა ერთი ვინები იყვნენ ის ადამიანები სახელები და გვარებით ვინც ამ პროვოკაციას აფსერდა მოწოდება იქიც და ვინც ამ ტყუილებს აცელებდა თურმე ნინო ბურჯანაძე კონსტიტუციო უმრავლესობა არ უნდა მოიპოვოს ნაციონალებს მოწნება ეს იმას ნიშნავს ეს იმას ნიშნავს ნამუსი აღარა გავს ეს იმას ნიშნავს რომ ეს იმას ნიშნავს რომ ნაციონალებს თუ მაინტერესებდა როგორ გამოიყურებოდა ამის გამავრცელებელი ამ ტყუილების გამავრცელებელი რა ძალიან და ძლიცა დავინახე გაცა უკაცავად რეკლამის დრო მაქვს ირმასთან უნდა მოვასწრო საოცარი რა ეს ოფილა რა ამის გამავრცელებელი გაცო და არ ვიცოდი კიდე ერთხელ ვიმეორებ კიდე ერთხელ ვიმეორებ კი არა მორჩი ტყუილების ლაპარაკი და ერთე ქალისთვის და ქვია არჩევნების გაправებაზე ჯობია თქვენ იცით ხარ აბსურდები და სასულელების ლაპარაკს დავიდა ამიტომ და მორჩი ეხლა თქვენ ეხა მართლა სამივე ადამიანს არ გვაცილით აქ სამივე ლაპარაკი როდესაც იცით რა ზედმეთ ყვილებს და არაადეკვატურ გასაგებს გააკეთეთ ზან ზედმეთში გადაიხართ მე მგონი რა ვინ გააკეთა გასაგებს ნინო ბურჯანაძე ხო რომ ნაციონალებს მიეცი ხო ნინო ბურჯანაძე როგორ გითხრა ეხა ნინო ბურჯანაძე თქვა რომ საკონსტიტუციო უმრავლესობა არ უნდა მოიპოვოსო ქართულმა ოცნებამო და ეს იყო ირიბი მხარდაჭერა ნაციონალურ მოძრაობას იყო გაკეთებული თვალსა ის რომ ერთადერთი გამოსავალი არის სასამართლოს მხრიდან სამართლიანობის აღდგენა უფლებების უმრავლესობა არ უნდა მოიმოძრაოს რა უნდა რა უნდა შეესაბამება და ვეღარ არის ეს ნაციონალური საკონსტიტუციო უკაცრავად გიორგი ირმა ჩკადუასთან გადავდივარ შეკითხვი და ლევანთან და რეკლამას ვაცხადებ ირმა აქ იყო ეხლა ძალიან ისეთი მწვავე დებატები და არგუმენტები რომელსაც ვისმენთ ოპოზიციისგან ჩვენ მოგვიწევს შემდეგ არჩევნებამდე ამ არგუმენტების მოსმენა და ხელისუფლებას მოუწევს ალბათ სული მის მტკიცება რომ აი მაგალითად ბურჯანაძისთვის არ გაუხალბებია არჩევნები დავიწყოთ იქიდან რომ სამწუხარო აბატონი ახვლედიანი რომ მართლა არავის არ გვაცდის საუბარს მაგრამ ბატონი ახვლედიანის სტილია ეს ხუებსაც შეუარდეს ბრიფინგზე ატეხოს აყალმაყალი და ასე შემდეგ არაც არის არავის საუბარი აი ეს უტიფარ მატყუარებს ვერ ვიდან ყოველ შემთხვევაში არ მინდა ეხა დღე და თარიღი გაგახსენო როდესაც თქვენ შეეცადეთ რომ თქვა არ მინდა გავიხსენო ამ ეთერში ცოტა სხვა ფორმატში გადავალთ არ მინდა ინგას შეუცვალო გეგმები აქედან გამომდინარე მინიმუმ უხერხულია როდესაც არ ვაცდით ერთმანეთს ლაპარაკს. ფაქტი ის არის, რომ არჩევნები, რომელიც ჩატარდა, პასუხობდა ყველა იმ გამოწვევას, რომელ გამოწვევასაც ელოდა როგორც ამერიკა, ასევე დასავლეთი. რასაკვირველია, ყველა პოლიტიკურ ძალას აქვს უფლება გამოხატოს მისი უკმაყოფილება და მათ აქვთ ამის გასაჩივრების ქონდათ გასაჩივრების უფლება და ნუ სასამართლომ თქვა ის რაც თქვა. რასაკვირველია, ხელისუფლებას აქვს ძალიან რთული და საპასუხისმგებლო ამოცანები, თუ კი ისინი რა თქმა უნდა მოვლენ უმრავლესობაში, ძალიან სამწუხარო იყო, რომ წინა 4 წლის განმავლობაში არსებულმა ხელისუფლებამ ვერ გაამართლა ხალხის იმედები და დაპირებული ვერ აასრულა, იმიტომ რომ მაშინ ხარჯზე მოვიდნენ ისე ვირმა ხელისუფლებაში. ისინი მოვიდნენ ხელისუფლებაში ხალხის ხარჯზე. აი, თუ ვერ გაამართლა, მაშინ ის
Milioane de promete, abonebrii, amaze, uherhulie, sertot, visa, obrot, magram, pact, isari, sunt un rac anonit, guaus. Este anonit, are tuara mahinji. Mahinji, romari, samaze, zalianti, dihniscan, maluba, și mim din are obsaubari, magram, consensus, traticna, mirebuli, imaginați. Surubdi, calbat un minus auzali, am beurim hardam ce arida, s-ar mai aud competent ori adamiane bi, meu picro broga ertiane buli, ori am odini medzala, i sini auzi le vlad gadala, hauden barier, sta ikne bude ertiati seriozuri zala, magram, e calbat un minus, შეძლო ის რომ გამოესწორებინა ინფორმით რაფორმითაც ეხლა გვაქვს საარჩევნო კოდექსი და ყველაზე მარტივ რაღაცას გეტყვი რა არის უფრო ადვილი როდესაც არა ყველაზე მარტივ მაგალითს მოგიყვან რა არის უფრო ადვილი როდესაც მიწას ყიდულობ და შენი პროექტით სახს აშენებ თუ როდესაც აშენებულ სახს ყიდულობ და ის უნდა გადააკეთო მადლობა მეცნე რომ ძალიან რთულია და ნელ-ნელა ნაბიჯნაბი დაწუნებული ვარ იმაში რომ ქართული ოცნება აუცილებლად აასრულებს დანაპირებს სხვა შემთხვევაში მეც თქვენთან ერთად ბუნებრივია ვიქნები იქ სადაც ხალხი იქნება და მათ არავინ აღარ აპატიებს მათ არ დააკეთო ძალიან ბევრი საქმე აქვს გასაკეთებელი კატასტროფული მდგომარეობა არსებობს საფთიაქო ნარკომანიასთან დაკავშირებით ონლაინ სესხებთან დაკავშირებით სათამაშო ტოტალიზატორ თუ კი ეს პრობლემები ქართულმა ოცნება პირველივე მეორე და მესამე შეკრებისას არ გამოასწორა მერცნეთ რომ 50% ახალგაზრდების არის დეგრადირება თემა მინდა რომ შემოვატრიალო ბძანეთ ლევან და სასწაულო Calbatul Irmasas a arătat, am știut că pasul că nu goniaro, tavada scudeba rom, isra sarcinul sistemat cu acus greu, si zilele, mi s-a șoalebat rom, milion de metri, oasia ta zgamă uita. Arată, tu când sac, ich sare sorat, sau tu mi pasul tim abdalian, argat sarcinul, codexi romeri tiho, hteba da misi gata, calbatul imara. Gagetii și raslapara, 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 როგორი იყო წინა საარჩევნო კამპანია 315 მუხლით აღძრული საქმე რომელიც გულისხმობდა სახელმწიფოს წინააღმდეგ შეთქმულებას და ეს საქმე დღესაც მიდის გამოძიება და პირველი მძიმე შემთხვევა 8 ოქტომბრიდან დღემდე რაც მოხდა ეს არის ერთ-ერთი ძალიან მძიმე კწანისის სამხედრო ბაზაზე მომხდარი ამბავი რომელზეც ჯერ არ გვაქვს ჩვენ ინფორმაცია სრული რა მოხდა მაგალითად გარდაცვლილი გიორგი შენგელაეს მამა იმ ამბობს რომ ის რომ ის თავდაცვის სამინისტრომ დადო არ ჯერა და მათი მთავარი ოჯახის მთავარი მოთხოვნა სწორად გამოიძიო საქმე ალტერნატიული ექსპერტიზა ჩატარდეს გარდაცვლილის მამას თავდაცვის სამინისტროს ინფორმაციის არ ჯერა ჩემი შვილი არც ყაჩაღი ყოფილა არც იარაღი არასოდეს უტარებია არც ნასამართლებია გამოძიებამ უნდა გაარკვიოს ყველაფერი ჩემი მეორე შვილი არ იყო მასთან ერთად ბაზაზე ეს ტყუილია გამორიცხავ იმ საღამოს მასთან ერთად ყოფილი და ოჯახის მთავარი მოთხოვნა ალტერნატიული ექსპერტიზა. Უნდა
გამოცხადე ზებნა იმ ვერსიის, რომელიც თავდაცვის სამინისტრომ დადო არ გუჯერა, სროლა თუ იყო და კაცი თუ მოკლეს, რატომ არ მოძებნეს, განგაში ხომ ატყდა, რატომ მაშინვე არ მივიდნენ, სისხლის გარომ დაიცალა ბიჭი, მერე რომ ნახეს, მაინტერესებს სათვალთვალო კამერებმა გადაიღო თუ არა რამე, ვითხოვ სათვალთვალო კამერების ჩანაწერებს, ადვოკატსაც ავიყვან და ნახოთ მერე რა იქნება. ეს არის ოჯახის პოზიცია. რეკლამის შემდეგ მე მინდა მივიღო თქვენგან პასუხი. Ra aris es sakme tkventvis dges aris ubralo da sakme romelits iqo shemtkhovitoba sheileba iqo dagegmili tavdasqma sheileba iqos ragat sva versia ma intereseps tkveni mosazreba imetom rom kidev ertkhel vambob khelisuflebashi mosulidan ori kveris tavze ukve ai aseti seriozuli titkhvebi gachda ra mokhta kveqanashi momkhdar fakdze rogor fikrob tkven rastan gvaq sakme dabrundebit ramde მეწუჩი რეკლამის შემდეგ. მრავალფუნქციური საცხოვრებელი კომპლექსი Realty Avlabari შენდება